Neva Maria Ukrbenidze. Ჩემივე ჯახი შეიძლება ხუთი შვილისგან. მე რა თქმა უნდა თავისთავად ვარ 84 წლის. მარიამის ვაჟიშვილი და ძალი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები არიან. ოჯახის მდგომარეობა სოციალური გაჭირვებაც ემატება. ასეთ ოჯახებს სახელმწიფო სოციალურად დაუცველებს უწოდებს და მათზე ფულად დახმარებასთან ერთად უფასო სამედიცინო დაზღვევის პოლისს გასცემს. თუმცა მარიამის ხუთშვილიან ოჯახს ამ დახმარებიდან არაფერი მიუღია. ზედმეტი ოჯახში მე ვარ, ასე მგონი, იმიტომ რომ უკან ხუთი ვარ, მაგრამ პოლისი მაინც ხუნდა მქონდეს, ხუნდა მომიტანო. რატომ არ მოაქვთ, არ ვიცი. და რამდენი ხანია, რაც თქვენ უკვე აღარ გაქვთ ეს პოლისი? აი წელს აღარ მაქვს, წელს არ მომიტანეს. ოქროპერიძეებზე 2010 წელს გაცემული სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში რეგისტრაციის მოწმობის მიხედვით ოჯახის სარეიტინგო ქულა 77710 იყო, რაც უღარიბეს ნიშნავს. ჩემი შეგნება იქამდე მიდის, რომ როცა პოლისი არ არის, არც წავალი არ უნდა ქონდეს, არც ექიმი არ უნდა ყავდეს და ადამიანი მე მაგალითად, თუ ძალიან ამათ მყოფი გავხდები და დიახს ოპერაციო გავხდები, ალბათ მომეკითხებს მიქელ გაბრიელი ამას თანაერად. მე სოციალურად დაუცველ ფენას დღესაც რომ შემოხვიდე ჩემ სახლში, ერთი ცალი პამიდორდეს მაცივარში, მეტი არაფერი არ არის. მარიამის ოჯახი ერთადერთი არ არის, ვისაც კუთვნილი სამედიცინო პოლისი არ მიუღია, თუმცა ამაზე ღია საუბრის ადამიანებს ეშინიათ. მე ამას შეიძლება დავუკავშირო ქვეყანაში არსებულ ჩვენ პოლიტიკურ მდგომარეობას და სიტუაციას. მთავარი არის შიშის ნობა დაძლიოს ამოქალაქეებს და მე მათი მესმის, რატომ ის რაღაცა იმ 20-ლას ოღებულოს თუ 25-ლას და ის პოლისის თქვა 100-ია თუ ისი არ აკმაყოფილებს. ის ურჩევნია, იმიტომ ისე არის, იმასაც დავარ გავიზახი. 2010 წლის 20 აპრილს სახელმწიფო მოსახლეობის ჯამთლობის დაზღვევის მიზნით ტენდერი ჩაატარა. ცხრა სადაზღვაო კომპანიამ და ერთმა ამხანაგობამ ქვეყნის მასშტაბით 26 სამედიცინო რაიონზე 84 საკონკურსო პაკეტი წარადგინა. ტენდერის შედეგად სადაზღვაო კომპანია ალფამ ყველაზე მეტი პაკეტი მოიპოვა. შესაბამისად ყველაზე მეტი ადამიანის დაზღვევა დაეკისრა და სახელმწიფოსგან ყველაზე მეტი თანხაც მას უნდა მიეღო. ხოლო თბილისში შეპესე ალფას 100,350 ადამიანი უნდა დაესხვია. ტენდერში გამარჯვებიდან 5 თვის შემდეგ 2010 წლის 18 სექტემბერს ალფამ საკუთარ საქმიანობასთან დაკავშირებით ბრიფინგი გამართა და მოსახლეობას პოლისების წასაღებად კომპანიის ოფისში მისვლა სთხოვა. თუმცა დაზღვაულთა 2.5% პოლისის ასაღებად არ გამოცხადებულა. დაზღვაულებისთვის პოლისების გადაცემას ვერც კომპანიის წარმომადგენლები ახერხებენ მონაცემთა ბაზაში არსებული არასწორად მითითებული მისამართების გამო. დაზღვაულებს პოლისების აღება ალფას ცენტრალურ ოფისში ჯანო ბაგრატიონის 6 ნომერში შეუძლიათ. ახლობას მოუწოდებთ რომ მიმართოს სადაზღვაო კომპანიის ოფისს, ეს გახლავთ თბილისი ჯანო ბაგრატიონის 6A. ასევე გორის მოსახლეობას განსაკუთრებით ესახება არაკომპაქტურად ჩასახლებულ დევნილებს, რომლებიც გათანტული არიან სხვადასხვა სოფლებში, მიმართონ გორის ოფისს, ეს გახლავთ ცხინვალის გზატკეცილი ნომერი 12. სწორედ მაშინ, როდესაც ალფას გენერალური დირექტორი ამ განცხადებას აკეთებდა, 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ დევნილი სოციალურად დაუცველი 47 წლის მაია ბეშაშვილი ალფასგან კუთვნილი სამედიცინო პოლისის მოპოვებას ცდილობდა, თუმცა უშედეგოდ. ლაპარაკობდნენ ტელევიზიით სადაზღვევების სხვა რამეს და ადგილზე როცა მივედი, სულ სხვა სიტუაცია დამხვდა. 6-7 თვე მაწვალეს და ესე ვიარე, სანამდის გავაკეთებდი ამ საბუთებს, ყველაფერს ერთნაირად თავს მოუყრიდი ამ საბუთებს, იმდენი ხანი მაწვალეს. ესენი ცდილობდნენ როგორმე ან დავლილიყავი ან რაღაც ოდნავი შემშლო და უკვე მომიშორებდნენ თავი და როგორც არაფერს. მაია მაშინ სოფელ ხურვალეთში დევნილების დასახლებაში კოტეჯში ცხოვრობდა. მისი ჯამთლობის მდგომარეობა მძიმე იყო. საჭირო იყო მკურნალობის სასწრაფო დაწყება, რადგან მას ექიმებმა ძუძუს კიბოს დიაგნოზი დაუსვეს. თუმცა კუთვნილი პოლისის მოპოვებას თვეები დასჭირდა. შედეგად კი მაიას გადასარჩენად ექიმებს მხოლოდ უკიდურესი გამოსავალი დარჩათ. ეს პოლისი თავის დროზე მოსულიყო და არ დაეგვიანებინათ, მე არ გამირთულდებოდა მდგომარეობა. ორივე ძუძუ შენარჩუნებული მექნებოდა და ეს პატარა რაც იყო, ამას ამოვიკეთავდი და ეს იქნებოდა და პოლისის გამო გამირთულდა ეს მდგომარეობა და დღეს იმიტომ ჩავარდი ამ მდგომარეობაში, ორივე გახდა მოსაკვეთი. ორივემ კერდი.
Арада Алпас директорис мткицебит полисис арконас умцеобисатвис самедицино момсахурабис мигебаши хели ар унда шеешал. Арцет мокалакес номолиц ჩვენ დაზღვეულია და პოლისის არქონის გამო არ შექმნია პრობლემა სამედიცინო მომსახურების მიღებაში და არც შეექმნება. Ცირთულები პოლისის მიღების შემდეგაც გაგრძელდა. გართულებული ბიუროკრატიული სისტემის გამო მაიას ბევრი წვრილმანის მოგვარება თავად უწევდა. მოგვიანებით კი ისიც გაირკვა, რომ ოპერაციას მხოლოდ სანახევროდ დაუფინანსებდნენ. ნახევარი უნდა დაგაფინანსოთ ჩვენ და ნახევარი უნდა დააფინანსო შენ. Ამ თანხის არქონის გამო მე ჩავაბარე ეს კოტეჯი, წამოვედი აქ კახეთში და ამჟამად სადაც ცხოვრობ შევისყიდე ეს ბინა და მოვახმარე ჩემს მკურნალობას ეს თანხა. Სოციალურად დაუცველებ სადაზღვო კომპანია ალფაში პოლისების დაგვიანებას სხვადასხვა მიზეზებით უხსნიდნენ. არ ვიცი, არ არისო იგვიანებსო პოლისებიო თვითონ თბილისიდანო. პოლისებიო იბეჭდებაო და ბევრი არისო ძალიან ხალხიო და მაგიტო არ ჩამოსულაო პოლისებიო. Სინამდვილეში კი გაჭირვებული ადამიანებისათვის განკუთვნილი პოლისების გაცემას სადაზღვო კომპანია ალფა სპეციალურად აყოვნებდა. აღნიშნულთან დაკავშირებით სიცხლის სამართლის საქმეც აღიძრა. დამნაშავეებს საპროცესო შეთანხმება გაუფორმეს. გაირკვა, რომ პოლისების დაგვიანებით დარიგებასთან დაკავშირებით ალფას თანამშრომლებს თათბირზე საგანგებო მითითებებს უფროსები აძლევდნენ. ამის ამსახველი ვიდეო მასალა პროკურატურამ გაავრცელა. Майси, ივნისი, ივლისი, აგვისტო, რომელიც რიგდებოდა, უნდა დაერიგებინა საქმე, პოლიკლინიკებს. ეს მე რაღაცა უკვე მესამის მაგისტრატურული რაღაცა არ უძახი იმაზე. არ დამარიგებინე და მომატანინე უკან. მე ვარიგებ, იმის პასუხი მიგებელი მე ვიყავი. ეს ლაპარაკობი. Ну да, это именно гарантия, если там гони, меро, скажем, в ноябре, а в декабре, а в январе, вроде бы гони иго, и когда садазго периодис мокведების ვადარებს, ну гони иго синафეების, არ გინდა, да. Шешви. Садазе карги ситуация, да, имасо. Ар ვიცი. Асе мокведებდა садазго компания Альфа. დასარიგებლად გამზადებულ პოლისებს ოფისში ინახავდა. სოციალურად დაუცველი ადამიანები დახმარებას ვერ იღებდნენ და ბიუჯეტიდან გადმორიცხული თანხები სადაზღვოს რჩებოდა. თვითონ ამ ბენეფიციართა სიებში მითითებული იყო სადაზღვო პერიოდის დაწყება მაისის თვე და შემდგომი თვეები უკვე მაისის შემდეგ, მაგრამ ჩვენ მაინც მიგვითითეს, რომ 1 ოქტომბრიდან შეგვევსო ეს პოლისები. Имистус, რომ ადამიანმა პოლისი მიიღოს, სახელმწიფომ ჯერ სათანადო ქულები უნდა მიანიჭოს, რომლებიც განსაზღვრავს, რომ ის სიღარიბის ზღვარს ქვემოთ იმყოფება. Უშუალოდ მსღოვილსა და დაზღვეულს შორის ურთიერთობას კი მთავრობის 218-ე დადგენილება არეგულირებს. Арасамთავრობო ორგანიზაცია ჯამრთელი სამყაროს თავმჯდომარეს ზურა ფუტკარაძეს მიაჩნია, რომ აღნიშნული დადგენილება მნიშვნელოვან ხარვეზებს შეიცავს. Мне რომ კითხოთ, а უნებლიე თუ სპეციალურად გაპარული შეストმები, რომელიც ასე თქვა და მსხოველზე ასხამს წყალს და ილახება დაზღვეულის უფლებები. თავრობის 218-ე დადგენილების მიხედვით სადაზღვო კომპანია უმწეოს პოლის ქულების მინიჭებიდან მხოლოდ მეხუთე თვეს აძლევს. ძალიან დიდი დროა ეს იმისთვის, იმიტომ შეიძლება აი მთელი 5 დღეა შეიძლება ისე გაურთულეს ადამიანს ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომ საციგულო შეგნეს საქმე, მით უმეტეს ხდება იმ კატეგორიას, ვის არის სიღარიბის სხვადასხვა რომელიც ყველგან უცვლელია და არავითარ სოციალური პირობები არ აქვს. 218 დადგენილებით განსაზღვრული პოლისის გაცემის ვადების გამო სირთულეები მაჩიტაძეების სოციალურად დაუცველ შვიცულიან ოჯახსაც შეექმნა. ისინი პოლისის მოპოვებას 2010 წლის სექტემბრის შემდეგ ცდილობდნენ. სამედიცინო პოლისი განსაკუთრებით 24 წლის ანას სჭირდებოდა, რომელსაც ექიმება კისტა აღმოუჩინეს. საჭირო იყო სასწრაფო ოპერაცია, თუმცა ფულის და პოლისის არქონის გამო ანა საავადმყოფოში ვერ მიდიოდა. იმ ღამეს ვერ ვიყიდე მე სწავლები, არ მქონდა ფული. მოვედი და უცბად რომ საღამოთი როგორც მოსაღამოვდა დამეწყო ძლიერ ტკივილი რომ ვეღარ ვიშლებოდი სიცხე მამეწია და აი ძალიან აღარ მქონდა უკვე ინდონეზე ვიყავი უცბად წავედით წამიყვანე სამანტყოფაში ინდონეზე შოქში ვიყავი ტკივილისგან რომ აი ფიქრის თავიც აღარ მქონდა მთელი საღამო მტკიო და არ მინდოდა წასვლა ვიცოდი რომ ფული არ მქონდა მაგრამ სხვა გზა მქონდა რა დაურეკე ჩემ ექიმს ისევ და მითხარ რომ აღარ გაჩერდეო რა კიდე მოკვდები მაშინო
Savad Mkopushi Miqvani shemdeg hekimebma patsientis gadasarchinat sastrapo operatsiis gaketeba gadatsvites. Shemiqvanis im tsamsis operatsiashi dro aritmen da ver gamiketes anesteziya. Ver ara gvakotro da khirkhemalshi gamiketes temsi ise ro sastrapot unda gaeketebinat. Ara gamiketes da khmetis qalobit gadavchi. Ძალიან ისე იყო თლიანი საკვერცხი არ იყო უკვე რა შეჭმული იყო ეცე მივასწარი მიმღებში თახა გვითხრეს 1200 გადასახდელი მაგრამ მქონდა იმედი მე რომ დაზღვევა უნდა ამეღო სიგარების სოციალურ დაუცველ სიგარების ზღარქვემოთ უნდა ამეღო დაზღვევა პოლიცი მომსვლოდა და ფიქრობდი პოლიციით დავაფინანსებ ამ საავადმყოფოს სანამ ანა საავადმყოფოში იწვა მისი დედა მანანა ჩაგელიშვილი პოლიციის მოპოვებას ცდილობდა დავრეკები ალფაში რომ ვიცოდი რომ ალფასკან ალფა მითხრა ჯერ ბაზაში არ ახარ შესულები არ არის ჩვენამდე გადმოცემულიო უნდა მეაკითხოთ თქვენ გამგეობაშიო საიდანაც სადაც ეს მივედი გამგეობაში ქულები სადაც მოგცეს და მოგანიჭესო მივედი დანის გამგეობაში დანის გამგეობაში რო უთხარი ესეთი მდგომარეობა დაუხსენი მითხრა ქალბატონო აგერ მეორე პირი მომცა მომიბეჭდეს გამგეობა მომცა მეორე პირი აგერ არის 40 დაბალი ქულა გაქვთ ძალიან და უკვე ეს ალფას ეხება ჩვენ არ გვეხებაო. აი ეს ალფა სადაცხო კომპანია გლდანის გამგეობა აი ეს დავრბოდი მთელი ერთი კვირა. ვერანაირად ვერაფერი ვერ გავარკვი. ანას საავადმყოფოდან გამოწერა იყო უკვე საჭირო, თუმცა ოჯახმა პოლიციის მიღება ვერ მოახერხა. დედა ჩემი რომ მოვიდა, მე უთხარი დედა ჯობია გავიპარო თორე. მე მოდი შენ თვითონ და ვინც არის მთავარი დაელაპარაკე იმას. რამდენჯერ მე დავურეკეთ პოლიციაც და მეუნებოდნენ მოგიტანთ ჯერბაზაში არ ხართ მოგიტანთ უპოლისოთ უფულოთ რა გამეკეთებინა ვერანაირად შემეშინდა რომ არატეხილიყო იქ ჩხუბი და ბავი და ავდექი და დაჩემს თხოვე და წამომიყვანა ოპერაციის შემდგომი რეაბილიტაციის პერიოდში ანას ექიმების კონსულტაცია და დახმარება სჭირდებოდა. თუმცა ისევ და ისევ პოლიციის არქონის გამო სამედიცინო პროცედურების ჩატარება საკუთარი ხელით სახლში უწევდათ. უნდა მიმეყვანა პოლიკლინიკაში. რო ძაფებს ავახსნევინე პოლიკლინიკაში მე. რო შემეშინდა. მე ახლა ვაი თუ რაღაცა იყვეს და აი ძაფები ვინ ახსნა. ხო უნდა უთხრე ახლა ის ექიმისაც შემეშინდა რომ ის ექიმის ჩარში არ გავხვიო. იძულებული გავხდი მე თვითონ აღვაწრე ბავშვთა ნაკერი ძაფები. ანა საავადმყოფო სადაც ოპერაცია გაუკეთეს, ოპერაციის საფასურის ანაზღაურებას თხოვდა. ოჯახი კი გამოსავალს პოლიციის მოპოვებაში ცდილობდა, რაც მხოლოდ ოპერაციიდან 3 თვის შემდეგ შეძლეს. სასამართლოში უნდა მიჩიქიჩიულოთ მემუქრებოდნენ ამ საავადმყოფოდან და წავედით ერთ დღესა და ჩემ შევიდა სერიოზულად იჩხუბა, რასაც ქვია. კიდე უნებოდნენ რომ არა არანაირად არ მოგცემთ, მარტო ვისაც ჭირდება, მარტო იმას მივცემთო. დანარჩენ სახლში მოგიტანთო. ამაზე დაეჩემს უკადეთ გაგიჟდა, გადაირია და მაგ სერიოზული ჩხუბი მოუვიდა. და მერე გამოწერეს ყველაზე. სწორედ გამოაწერინა ყველაზე. ოპერაციის ხარჯები სადაზღვოს არ დაუფარავს. საავადმყოფოს ანას წინააღმდეგ სარჩელი სასამართლოში ჯერ არ შეუტანია. სადაზღვო კომპანიების მიერ აღებული ვალდებულებების გადამოწმება სახელმწიფოსა და სადაზღვო კომპანიებს შორის დადებული ხელშეკრულებით ვცადეთ. აღნიშნული დოკუმენტი საჯაროა და ჯანდაცვის სამინისტროში უნდა ინახებოდეს. თუმცა სამინისტროში გვარწმუნებენ, რომ ხელშეკრულებები მათ არ აქვთ. კონტროლის პალატის ინფორმაციით პოლისების შეყვანების პარალელურად სადაზღვო კომპანიები ფულად მოგებას ბენეფიციართა სიაში არსებული უზუსტობებითაც ახერხებდნენ. კონტროლის პალატის მონაცემებით ცდომილება 13382 პირს შეადგენდა. ბიუჯეტიდან ფული სადაზღვოებს მათზე წერიცხებოდათ. სახელმწიფომ 6 მილიონ ლარამდე ზარალი ნახა. სადაზღვო კომპანია ალფასთან სირთულეებს სამედიცინო დაწესებულებებიც აწყდებიან. მათ პერიოდულად ალფაში დაზღვეული პაციენტების მკურნალობა უწევთ, თუმცა ალფა ამ თანხას არ უნაზღაურებს. თბილისში მდებარე ერთ-ერთი საავადმყოფოსათვის დავალიანება ალფას 2010 წლის დეკემბრიდან არ დაუფარავს. აღნიშნული კლინიკა ამჟამად გასხვისებულია და ნანა საპანაძესთან ინტერვიუ სამედიცინო დაწესებულების გაყიდვამდე ჩავწერეთ.
დაახლოებით, ну ай, ყოველ შემთხვევაში 100000 ლარამდე მაინც არის დავალიანება, ай ამ სადაზღვეო კომპანიებთან, მეტნაკლებად ზოგს მეტია, ზოგს ნაკლები. ყველაზე მეტი, ყველაზე დიდ სადაზღვეო კომპანიას აქვს, რომელსაც, ну, პრაქტიკულად უნდა ნახევარი, ნახევარზე მეტი უმწეობის დაზღვევა აქვს დავალებული, ასე ვთქვათ, ну, ვალდებულება დაღებული. Альфа აპრილის დასაწყისში კლინიკამ, რომელშიც ნანა საპანაძე მუშაობს, ალფასგან გაფრთხილება მიიღო. სადაზღვეო კომპანია ალფას წარმომადგენელმა ჩვენთან პირადად, ჩვენ სავატყოფოში, ანუ პირადად დირექტივა მოდის ის, რომ ჩვენ არ უნდა დავაწვინოთ კლინიკაში ბავშვები რესპირაციული სასუნთქი სისტემის დაავადებებით. ეს არის, ну, ბრონხიტი, ფილტვების ანთება, ასეთი შემთხვევა, ასეთი პაციენტები არ ასეთი პაციენტებისთვის სტაციონარში გაწეული სახურება, ანუ დაწოლის სახით არ აგვინაზღა ურდება. ალფას მითითებით კლინიკას არ აუდაზღა ურდება იმ სოციალურად დაუცველ ბავშვთა სტაციონარული მკურნალობა, რომლებიც კომპანიაში არიან დაზღვეულები. სადაზღვეო კომპანია პაციენტების მის პროვაიდერ კლინიკებში გადაგზავნას მოითხოვს. ამ კლინიკების უმეტესობა კი საღამოობით იხურება, ხოლო სტაციონარული მომსახურების გაწევა პატარა პაციენტებს ხშირად ღამითაც სჭირდებათ. ესე იგი, საღამოს, როდესაც ეს ბავშვი მოდის პრაქტიკულად, არის მძიმე მდგომარეობა, ხო? და შესაბამისად, უცებ შენ რომ ღებულობ აი ამ მითითებას, იცი რა, შენ რომ დაწოლ, მე ამას მაინც არ დაგიფინანსებ, ჩვენ ვარდებით აი ამ ორ გამოუვალ მდგომარეობაში. იცით, საქმე გამოდის ის, რომ ან უნდა გაუწიო და რასაკვირველია ჩვენ ვუწევთ ამ დახმარებას და მარტო ჩვენ არა, ყველა საავადმყოფოში ალბათ, ან უნდა გაუწიო დახმარება, გაუკეთო ეს ყველაფერი შენი საავადმყოფოს და შენი სამსახურის გაკოტრების ხარჯზე, ან ესეთი ბავშვი უნდა გავშვეცი რა, ამას შენ ვერ გაგიწევ გახმარებას, იმიტომ რომ შენ აი ეს არ დამაფინანსებს და ამიტომ აჰა შენ ახლა ეს ყველაფერი მე შენ ამას გიონები და ხვალდილას მიმართე იმ დაწესებულებას, სადაც ხარ შენ დაზღვეული. მდგომარეობას ისართულებს, რომ ალფა მითითება მხოლოდ სიტყვიერად რად გასცა. ცოტა უხერხულ სიტუაციაში ვარ შექმნილი, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილება და ისევ გაწევ გამოწევაა, დაგაფინანსებ არ დაგაფინანსებ, დაგაფინანსებ არ დაგაფინანსებ და არია ესეთი მდგომარეობა. ექსპერტებს მიაჩნიათ, რომ სადაზღვეო სფეროში პრობლემების გამომწვევი ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არასაკმარისი სახელმწიფო რეგულაციებია. სახელმწიფო რეგულაციები მნიშვნელოვანია, ეს ამას ყველა ქვეყნის გამოსულება ადასტურებს, იმის გამო, რომ კერძო სექტორი, რომელიც მომგებიანი კერძო სექტორი, ბუნებრივია მისი მთავარი მიზანი არის მიიღოს მოგება. და ეს ბუნებრივია პირველ რიგში ხდება სხვადასხვა ამ ბენეფიციართა ხარჯზე და მათი მომსახურების შეზღუდვის ხარჯზე. გამომდინარე ადგედან სადაზღვეო კომპანიებმა აი ძალიან თავისუფალი მოქმედების პრინციპის ამოქმედების არეალი მიიღეს და უკვე მათთვის გახდა გადასაწყვეტი, ვის გადაურიცხავენ და რამდენს გადარიცხავენ და რამდენს დატოვებენ თავიანთ მოგებაზე. ჯამთელობის დაზღვევის სფერო მჭიდროდაა დაკავშირებული ფარმაცევტულ ბიზნესთან. კომპანია ალფა შემთხვევაში კი ეს კავშირი უფრო თვალსაჩინოა. ალფას მფლობელი ფარმაცევტული კომპანია ავერსია. სახელმწიფო მხრიდან არ ხდება არავითარი წამოსვლაზე ფასის კონტროლი, რაც მაგალითად ევროკავშირის ყველა ქვეყანაში ასე ხორციელდება. იქ არსებობს სხვადასხვა რეგულაციები, რომლითაც სახელმწიფო არეგულირებს მედიკამენტებს ფასებს. თუმცა საქართველოში ასეთი რამე არ არის და ეს ძირითადად კერძო სექტორზე და ფარმაცევტულ კომპანიებზე არის მიმდინარე. ფონდი კურაციო ბოლო 3 წლის განმავლობაში მედიკამენტების ბაზრის კვლევას ატარებდა. საქართველოში მედიკამენტების ფასები, ფიზიკური და ფინანსური ხელმისაწვდომობა. 2010 წლის დოკუმენტში ვკითხულობთ. კვლევის შედეგად მოხდა ევროპის 4 ქვეყნის, ჩეხეთის, უნგრეთის, იტალიისა და პოლონეთის ორიგინალი ბრენდების და გენერიული დასახელების მედიკამენტების საშუალო ფასების შედარება, დადგენილ საერთაშორისო ფასებთან. შედარებისათვის შერჩეული 17 მედიკამენტიდან, რომელთა ფასების მოძიებაც გახდა შესაძლებელი ევროპის ქვეყნებში, მედიკამენტთა 70%-ზე საქართველოს ფასები აღემატებოდა ევროპის ფასს. კურაციუმ საბაჟო დოკუმენტაცია შეისწავლა და დაადგინა, თუ რამდენი პროცენტით ზრდიან აფთიაქები წამალზე ფასებს იმპორტიდან აფთიაქის დახლამდე. ეკონომიკური საზღვრიდან საცალო ქსელამდე წამლის ფასი საშუალოდ 102%-ით იზრდება. მაშინ როცა ევროპაში ეს მაჩვენებელი 27-49%-ის ფარგლებში მერყეობს. 2010 წელს წამლების ფასნამატების საკითხი კურაციოს კვლევის ავტორებმა, სადაზღვეო და ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლებმა ერთ-ერთ შეხვედრაზე განიხილეს. ავერსის მფლობელმა პატა კურტანიძემ, რომელიც შეხვედრას ესწრებოდა, საქართველოში წამლებზე მაღალი ფასების არსებობასთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრება გამოთქვა. გენერიკული წამლების ბრენდები საქართველოში არის უფრო ძვირი, ვიდრე ევროპაში.
მიუხედავად ახალი კომპანიების გამოჩენისა საქართველოს ფარმაცევტულ ბაზარზე ფასებს ძირითადად მაინც ორი კომპანია PSP და Aversia წესებს. ფონდი კურაციოს მიერ 2011 წელს გამოცემულ მედიკამენტების კვლევაში აღნიშნულია, რომ 2009 წელთან შედარებით ბრენდ მედიკამენტებზე ფასმა PSP-სა და Aversia-ს აფთიაქებში მართალია იკლო, თუმცა გენერიულ მედიკამენტებზე ფასი თითქმის არ შემცირებულა. მიუხედავად დაფიქსირებული ფასნამატის შემცირებისა, საქართველოში მედიკამენტების ფასნამატი მაინც უფრო მაღალი რჩება ევროპის ქვეყნებთან შედარებით. მსოფლიო ბანკის დაფინანსებით საქართველოში სამედიცინო მომსახურებისა და ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯების კვლევა მოხდა. ის ორ ეტაპად ჩატარდა და შედეგად 2007 და 2010 წლის მონაცემების შედარება მოხდა. ჯანდაცვაზე გაწეულ დანახარჯებში ყველაზე დიდი წილი წამლებზე მოდის. 2010 წელს ერთი ადამიანის მიერ მედიკამენტებზე გაწეული საშუალო დანახარჯი 105 ლარიდან 194 ლარამდე 85%-ით გაიზარდა. რაც შეეხება შინამეურნეობების, ანუ ოჯახების მიერ მხოლოდ წამლებზე გაწეულ ხარჯებს, 2007 წელს ის მთლიანი ჯანდაცვის ხარჯის 50%-ი იყო. 2010 წელს კი 60%-ამდე გაიზარდა. სამედიცინო დანახარჯების საკმაოდ დიდი ნაწილი, ნახევარზე მეტი უკვე მედიკამენტების დანახარჯებზე მოდის. წამლებზე მაღალ ფასს ისიც ემატება, რომ მედიკამენტების ხარისხის კონტროლი საქართველოში თითქმის არ ხდება. 2006 წელს შემდეგ, როდესაც უკვე სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ ეს კერძო სექტორი აქტიურად ჩაერთო ამ ჯანდაცვის სერვისების როგორც მიწოდებაში, ასევე დაფინანსებაში, ამის შემდეგ ეს შეეხო წამლის სააგენტოს და წამლის სააგენტოს ფუნქციები ამ პერიოდში მნიშვნელოვნად შეიზღუდა. და მაგათაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევა იგივე ასევე მიუთითებს, რომ ყოველწლიურად იკლებს იმ მედიკამენტების რაოდენობა, რომლებმაც ხარისხი და კონტროლი გაიარეს. ექსპერტები ფარმაცევტულ სფეროში არსებულ პრობლემებს შორის კიდევ ერთს გამოყოფენ. ძალიან მაღალი არის თვითკონალობის შემთხვევები, ანუ ადამიანი მიდის აფთიაქში და ფარმაცევტზე კითხება, რომ ეს რაღაც თქვა დაწუხებს და რა მედიკამენტი მიიღოს. და ხშირ შემთხვევაში არასწორად ინიშნება ამ მედიკამენტი. სახელმწიფომ ამ პრობლემის დარეგულირება ერთხელ სცადა. 2010 წლის 6 ოქტომბერს ყველა წამყვანი ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვებები ჯანდაცვის სამინისტროს საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ აღწერდნენ ინფორმაციას. 2011 წლის იანვრიდან აფთიაქებში წამლები რეცეპტის გარეშე აღარ გაიყიდება. გამონაკლისი მხოლოდ ტკივილგამაყუჩებელი და სიცხის დამწევი პრეპარატი იქნება. საკანონმდებლო ინიციატივა ჯანდაცვის სამინისტროს ეკუთვნის. აფთიაქებში წამლების დიდი ნაწილი ექიმის დანიშნულების გარეშე აღარ გაიყიდება. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლებთან საუბრისას განაცხადა. სპეციალური რეცეპტი აუცილებელი იქნება იმ წამლების შესაძენად, რომელთა გაცემაც ექიმის დანიშნულების გარეშე იგრძალება. პირველადი დანიშნულების მედიკამენტები კი, როგორც არის მაგალითად მსუბუქი ტკივილგამაყუჩებელი ჩაბელი ან სიცხის დამწევი რეცეპტის გარეშე გაიყიდება. აუცილებელია დაბრუნდეს რეცეპტი ყველა იმ სტანდარტით, რა სტანდარტიც არის აუცილებელი და იმ მედიკამენტებზე, რომლის რეალიზება საცალო ვაჭრობაში არ შეიძლება რეცეპტის საფუძვლის გარეშე. რეცეპტის შემოღებას დადებითად აფასებდნენ ექიმებიც. ძალიან მისასალმებელი იქნება არა მარტო პაციენტის უფლებების დაცვა, არამედ მათ შორის ექიმის უფლებების დაცვაც, რაც გამოიხატება იმაში, რომ იმედი მაქვს, რომ რეცეპტის გამოწერა საშუალებას მოგცეს ჩვენს ექიმებს, ჩვენს მიერ გამოწერილი წამლები არ შეიცვალოს უშუალოდ აფთიაქებში. რეცეპტის შემოღებით მოსახლეობის მხრიდან წამლებზე ზედმეტი ხარჯების შემცირებას ჯანდაცვის მინისტრი ვარაუდობდა. პირველ რიგში ხელს შეუწყობს ჩვენი პაციენტების დაცვას, მათ დაცვას გაუმართლებელი ხარჯებისაგან. იცით საკმაოდ დიდი ხარჯი არის სწორედ ფარმაცევტული წარმოების მიმართულებით გადახდილი ჩვენი მოქალაქეების მიმართ და ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი იყოს გონებრული და იყოს ადამიანები იყვნენ დაცული, როგორც უხარისხო, ასევე ზედმეტი წამლების მოხმარებისაგან. ჯანდაცვის მინისტრმა საკუთარი განცხადებიდან ზუსტად 5 დღეში რეცეპტთან დაკავშირებით პოზიციები მოულოდნელად შეცვალა. ყველა ის წამალი, რომელიც აფთიაქებში აქამდე ურეცეპტოდ იყიდებოდა, ისევ რეცეპტის გარეშე გაიყიდება. ჯანდაცვის მინისტრის ეს ინიციატივა მოსახლეობის ნაწილმა არასწორად გაიგო. განმარტოვებს ახალ ინიციატივაზე დღეს პირადად ჯანდაცვის მინისტრი აფთიაქში აკეთებდა. არანაირი პრობლემა მოქალაქეებს წამლის შეძენასთან დაკავშირებით არ ექნებათ. არ იქნება სავალდებულო არც ექიმთან მისვლა, არ იქნება სავალდებულო რეცეპტის წარდგენა აფთიაქში.
Рецепти შემოღების დღის წესრიგიდან მოხსნა ფარმაცევტული კომპანია ალერსის მფლობელმა პატა კურტანძემ და დებიტად შეაფასა. Კარგი შეღავათია ბევრი ადამიანისთვის, განსაკუთრებით ქრონიკული ავადმყოფებისთვის და მინისტრის დღევანდელი განცხადება, რაც მოისმინე, მეტყველებს, რომ საქართველოს დღევანდელი მთავრობა ნამდვილად ორიენტირებულია მოსახლეობის ინტერესებზე. მისასრს კომპანია PSP-ს წარმომადგენელიც იზიარებს. დამატებითი რაღაც პრობლემები და ბარიერები არ ექნება, ისინი იმ ყველა პრეპარატს, რომელიც მათ ჭირდებათ, თავისუფლად შეიძენენ აფთიაქებში. გიორგი ფუტკარაძე კი წამლების ურეცეპტოდ გაყიდვის პოლიტიკაში ფარმაცევტული კომპანიების ინტერესს ხედავს. ფარმაცევტული კომპანიები, მაბადიეთ, უჩვენიათ, რომ ურეცეპტოდ გაიყიდოს. ის ფარმაცევტული კომპანია დაინტერესებულია ის წამლები გაყიდოს. ესეც ისწავლები გაყიდოს, რომელიც ან თვითონ შემოაქვს, ან კიდე თვითონ აწარმოებს, თქვა. იმიტომ ჩვენ ახლა ავიღოთ ავერსი და წარმოებაც აქვს, ადგილზე აწარმოებს კიდევ და თვითონაც შემოაქვს. სახელმწიფო სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფი მოსახლეობისათვის სადაზღვაო პაკეტში ერთ-ერთ პუნქტად წამლების მიწოდება ჩადო. ვარდისფერ ფურცელზე გაწერილი მედიკამენტების ასეთი ჩამონათვალი ყველა ბენეფიციარს აქვს. აქ ახლა რა ხდება, თქვენ კარგად იცით, რომ ძირითადად სადაზღვაო კომპანიები ჩვენთან არის, თითქმის იგივე ფარმაცევტული კომპანიებს აქვს, ასე თქვა, ჩამოყალიბებული შულებული კომპანიები, თუნდაც ერთი დიდი მაგალითი ყოველ შემთხვევაში თბილისში ასე არის, თქვენ იცით, რომ სადაზღვაო კომპანია ალფა ახორციელებს დაზღვევას, ხოლო ეს ალფა წარმოადგენს ავერსი შულებულ კომპანიას. ეს ექსუმატივი გასაჭვეტია, ესე იგი, ის წამლები, რომელიც ავერს ასე თქვა, ჩაწოლილია და არ უსაღდება და ნაკლებად გასაყიდია და არ იყიდება, ზუსტად ასეთი წამლები არის შეტანილი ამ ნუსხაში. 218 დადგენილების მიხედვით ჯანდაცვის სამინისტროს ისეთი მედიკამენტები უნდა შეეყვანა ნუსხაში, რომლებიც ყველაზე გავრცელებული დაავადებების სამკურნალოდ არის საჭირო. თუმცა ნუსხაში ჩამოთვლილი წამლებით ბენეფიციარები თითქმის ვერ სარგებლობენ. ექიმთან მივალ და როგ გასინჯავს, აი ხელებაა თუ ცუდათავარ თუ ან რაღაც არის და ექიმს ამოუღებ და წამლები რომ უნდა გამოწეროს, აქედან რამეს გამომიწერთ. ექიმი მას მონ არ კიდე მანდედან არაფერი არ არის ისეთი. აი ესე მიწევს ხელით. აი თვითონ ექიმი მანდედან არაფერი. რაც კარგია მეგიწერა იმას. მანდ არაფერი. ესე იგი არ არის კარგი და იმიტომ არ მიწერ, ხო? ან კიდე არ არის ის წამალი. მიუხედავად იმისა, რომ ამ სიაში ჩამოთვლილი წამლები სახელმწიფო დაზღვევით მოსარგებლე ადამიანისთვისაა გაკუთვნილი, მათი მიღება სოციალურად დაუცველ ადამიანებს უფასოდ მაინც არ შეუძლიათ. ამ სიიდან ბენეფიციარებს 50 ლარის წამლების შეძენის უფლება აქვთ, საიდანაც 25 ლარს სახელმწიფო აფინანსებს. სადაზღვაო კომპანია სახელმწიფოსაგან თვითონ ბენეფიციარის წამლებისათვის გარანტირებულად 25 ლარს იღებს წელიწადში. ეს იმას ნიშნავს, რომ ბენეფიციარმა წამალი რომც არ იყიდოს, სადაზღვაო კომპანიას ეს 25 ლარი გასაღი წამალთან ერთად თავად რჩება. სადაზღვაო და ფარმაცევტულ სფეროში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით ინტერვიუს ჩაწერა ჯანდაცვის სამინისტროში ვცადეთ. თუმცა ჩართულ კამერასთან საუბარი ამ შენობაში ჩვენთან არ სურთ. ავერსისა და ალფას პოზიციის დასაფიქსირებლად კი ინტერვიუს შეთანხმება კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსთან, ლალი ბრეგვაძესთან ვცადეთ. მისივე თხოვნით კითხვები წინასწარ გადავგზავნეთ, თუმცა პასუხი არ მიგვიღია. მოგვიანებით მას ხელმეორედ დაუკავშირდით. მან აგვიხსნა, რომ პატა კურტანიძე საქართველოში არ იმყოფებოდა. თუ ტელეფონით ვერ მოახერხებს ბატონი პატა ჩვენთან საუბარს, Skype-ით შეგვიძლია დავალაპარაკოთ და ასე ჩავწეროთ. ანუ ნებისმიერი ვარიანტი, ანუ გვაწყობს Skype-ით, ტელეფონით. ვერ უნდა გავიცით IP-ს ცადე, სხვადასხვა სამწუთას გავთიშე ტელეფონით, ვერ მოახერხე დაკავშირება და გამარჯობა, მე ჟურნალისტი გაწუხებთ. ამის შემდეგ ჩვენ თავად ვცადეთ ბრაზილიაში მყოფ პატა კურტანიძესთან დაკავშირება და მოვახერხეთ კიდეც. ჩვენ პიანმენეჯერს დავუკავშირდით და უნდა გადავიდეთ ადმინისტრაციაში. ადმინისტრაციას ეს კითხვების ნუსხა მთლიანად, მაგრამ მითხრა რომ ვერ დაგიკავშირდათ თქვენ და მე ვარ ბრაზილიაში, სადაც დაგიკავშირდა და დროისთვის ეს სამიერ კომპიუტერთან ახლა რაღაცა კიდე დავუკავშირდით. კი, ანუ ის კითხვებია და ძალიან გვინდა რომ თქვენი ვერსიაც რომ ჩავდოთ ახლში. მაშინ დავალოდებით თქვენ პასუხს. პატა კურტანიძისგან პასუხი არ მიგვიღია. მასთან ტელეფონით დაკავშირების მორიგი მცდელობები უშედეგოდ დამთავრდა. ეს ჩემი ნომერი ტელეფონი, მაგრამ ის